გამოშვების ბოლო შავი ზღვის მეექვსე ჯაზფესტივალი დასრულებულია. ფესტივალის ბოლო აკორდი ბრაზილიური მუსიკის ცოცხალი ლეგენდის სერჟიო მენდესის კონცერტი იყო. ეს კონცერტი ბათუმის კორტებზე გუშინ საღამოს მოეწყო. ჯაზფესტივალი 17 ივლისს ქუჩის წარმოდგენით მობილურმა ბენდმა ბრასმა გახსნა. 6 საფესტივალო დღის განმავლობაში ბათუმმა მრავალ ვარსკვლავს უმასპინძლა. ჯაზფესტივალს ესწრებოდა ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელიც, რომელიც ახლა ბათუმიდან ჩაგვართვება და თავის შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებს. თიკა, როგორ ჩაიარა მენდესის კონცერტმა? ბათუმში შავი ზღვის რიგით მეექვსე ჯაზფესტივალი სამბას და რუმბას რიტმებზე დასრულდა გუშინდელი დღის. კულმინაცია ლათინური ჯაზის ფუძემდებლის სერჟიო მენდესის კონცერტი იყო. ბათუმის კორტებზე წუხალ განსაკუთრებული ხალხმრავლობა შეინიშნებოდა. პირველად არის საერთოდ რომ ესწრები ჯაზფესტივალს ბათუმში და ძალიან მიხარია რომ მომისა საშუალება ყოფილიყავი აქ. თუმცა არაჩვეულებრივი საღამოები ჩატარდა, ყველა დამეთანხმება. დღევანდელი საღამო იყო ნამდვილად ერთ-ერთი გამორჩეული. ძალიან მიყვარს ბოსანოვა და სერჟიო მენდესის კონცერტმა ძალიან კარგად ჩაიარა. შესანიშნავი აუდიტორია. სიამოვნებით ჩამოვალ საქართველოში კიდევ. ასეთ ამაღლებულ და ენერგიულ ნოტზე დასრულდა შავი ზღვის წლევანდელი ჯაზფესტივალი ბათუმი. მომავალ წელს კვლავ შეკრებს გემოვნებიანი მუსიკის მოყვარულს. მანამდე კი თბილისში გველის შემოდგომაზე ჯაზფესტივალი, რომლის კულმინაციაც უკვე ჩიკ კორეას კონცერტი იქნება. დავალოდეთ ასე რომ თბილისში ჩასატარებელ ჯაზფესტივალს ეს იყო თიკა წერეთელი, რომელმაც ბენდესის კონცერტზე მოგვაწოდა ინფორმაცია.